წარმოგიდგენთ ქართული ოცნების ორ სახეს, ერთი გაცხადებულს განათლების პრიორიტეტულობის სახით და მეორეს რეალურს, რომლისთვისაც პრიორიტეტულია მხოლოდ საარჩევნო ყულაბაში თანხების მობილიზება ინფრასტრუქტურული პროგრამებიდან ატკატების სახით. დღეისათვის, როდესაც პანდემიის პირობებში არ ხდება სკოლაში სასწავლო პროცესის უზრუნველყოფა, ბევრ სკოლას გააჩნია ელემენტარული ჰიგიენური პრობლემები, სველი, წერტილების და სხვა ინფრასტრუქტურის სახით, არ გააჩნია ბავშვებს ელექტრონული მოწყობილობა და ინტერნეტთან წვდომა, ქართული ოცნება ახერხებს მოძებნოს 15 მილიონი ლარი მხოლოდ ქუთაისის ორი ქუჩის რეაბილიტაციისათვის და აღნიშნულ პროექტებს ახორციელებს ქართულ ოცნებასთან დაახლოებული ორი კომპანია. ერთი არის აკორ ჯორჯია და ბლექსი გრუპი, რომლებთანაც დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს მომავალში შეივსება ქართული ოცნების ჩინოვნიკების ჯიბეები, მათ შორის საარჩევნო ყულაბა და მათ შორის შავი ფული, რომლებიც მობილიზებული იქნება საარჩევნო ხმების მოსყიდვისათვის.